ისევ ოქროზე გავაგრძელებთ საუბარს და ისევ ამ ინიციატივაზე უკვე მოусმენთ ჰერმან საბოს რა იყო პარტია გირჩის ინიციატივა 2024 წლის თებერვალში და რამდენად ლოგიკურია რომ მისი ფართო მოცვა ოქრო და ოქროს ნაკეთობები დავიწროვებული იყო მხოლოდ საინვესტიციო ოქრომდე ჩანს თუ არა საჭიროება რომ ცვლილებები დაჩქარებული წესით მიიღო პარლამენტს და თუ არ ჩანს მაშინ რა შეიძლება იყოს ამ ცვლილებების მთავარი мотиваცია ჰერმან საბო შემომიერთ და უკვე სტუდიაში მოგესალმებით და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის პირველ რიგში გკითხავთ ამას ანუ ეს დაჩქარებული წესით ამ ასე ვთქვათ ცვლილებების მიღების ლოგიკა თუ არის გასაგები ასე ვთქვათ თქვენთვის მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ამ თემაზე საუბრისთვის. არ ვართ განებიურებული, როდესაც პოლიტიკა მკვდარია იმ სიტუაციაში რაღაცა მარტო ერთმანეთისთვის რაღაც სახელების ძახილის მიღმა, რაღაც პრაქტიკულზეც ვილაპარაკოთ ხოლმე და ძალიან კარგი რომ ეს შესაძლებლობა მოგვეცა. რაც შეეხება იმას თუ რატომ მიიღეს ეს კანონი, როგორ მიიღეს, ან ეს ფორმა რომელზეც თქვენ მკითხეთ, დაჩქარებულად რატომ მიიღეს, ქართული ოცნება კანონებს უნდა ხვდებოდეთ როგორ იღებენ. თუ ეს არის ვიღაცისთვის რაც კოჭის გაგორება ან ვიღაც მივადა ეტყვის რომ იქნებ მოდი აი ეს რაღაცა პროექტი მაქვს და იქნებ რაღაცა ხელი შემიწყოთ რომ ეს ყველაფერი რაღაც ლეგალურად და კარგად გახორციელდეს ხშირად ამ სიტუაციაში არის ხოლმე დაჩქარებულად რომ შემოდის ყოველ შემთხვევაში წინა მოწვევის პარლამენტში ამის პრაქტიკას ჩვენ ხედავდით ხოლმე როდესაც ოპოზიციაც იქ იყო და რაღაცა ოპონირებას უწევდით ახლა რაც შეეხება სიტუაცია პოლიტიკურადაც შეცვლილია იმ მხრივ რომ მარტო ქართული ოცნება ზის პარლამენტში გახარეკი შევიდა თუმცა დიდად საპარლამენტო საქმიანობა ამით არ შეცვლილა მაქსიმალურად პოლიტიკური განცხადებებით შემოიფარგლებიან ხოლმე და შეიძლება განსაკუთრებული არც არაფერი ხდებოდეს რომ რაღაც კანონები დაჩქარებული წესით მიიღება. უბრალოდ წარმოიდგინეთ რა პროცედურა არის რომ კანონი რომ მიიღო თქვენ ნახევარი გიწევს სხვადასხვა კომიტეტებში გაატარო რაღაცა ყველა ვითომ აზრი გამოთქვას მაგრამ თვითონც ხო ხვდებიან რომ ეს დიდწილად არის ფიქცია. გასაგებია რომ გადაწყვეტილება მიღებულია თუ კანონი შემოვიდა იმას უნდა დიდი დააჭირონ და ხანდახან ეზარებათ ხოლმე ჩემი დაკვირვებით რომ მოდი ნაცვლად იმისა რომ თქვენ ნახევარი ვიჯდეთ და ვითომ რაღაც პროცესში სპექტაკლში მიიღოთ მონაწილეობა მოდი უცებ ჩავარიხინოთ ეს კანონი და მივიღოთ. შეიძლება ის იყოს ახსნა. თუმცა იმისთვის რომ ვივარაუდოთ რომ რამე სხვა ობიექტური მიზეზი არსებობდა რომ ვიღაცა მან დააძალა ან დააჩქარა ან რაღაც სწრაფად ჭირდებათ ამის რაიმე მაჩვენებელი უნდა იყოს ბუნებაში და ჩვენ მე შეგვიძლია რაღაც ლოგიკური ჯაჭვი ავაწყოთ და რახან ასეთი მაჩვენებელი არ არის შეგვიძლიათ იგივე წარმატებით უბრალოდ სიზარმაცეს დააბრალოთ რომ მოდი ნაცვლად თქვენახევნიან სპექტაკლისა ერთ კვირიან თუ ორ კვირიან სპექტაკლში მიიღოთ მონაწილეობა. აი ჩვენ უსმენდით სიუჟეტშიც იყო გოგო ხიშტოვანმა თქვა რომ ცოტათი ესე ვთქვათ ოფშორების შესახებ კანონის განცდას ტოვებს ეს კანონიცო ჩვენ ვითხოვთ ესე ვთქვათ უკვე კარგი ხანია რომ ვითხრან ესე ვთქვათ რამდენმა ინვესტორმა საბოლოო ჯამში ესე ვთქვათ ისარგებლა რეალურად ამ შეთავაზებით ჯამში დიდი მოლოდინები არსებობდა ამასთან დაკავშირებით ოფშორების კანონზე ოფშორების კანონთან დაკავშირებით თუმცა არ ვიცით ესე ვთქვათ ეს დეტალები და აი თქვენს ავლებთ ასეთი ტიპის პარალელებს არა არ დავითანხმები ბატონ გოგას ხო სწორად არ დავითანხმები ერთი მარტივი ტექნიკური მიზეზის გამო ოფშორების კანონი როდესაც შემოვიდა და მაშინაც ჩვენ ავწიეთ ხმაური ამ კანონში პირდაპირ ისეთი მექანიკური პარამეტრები იყო ჩადებული, რომელთაც მე და თქვენ ვერ ვისარგებლებდით. ანუ იქ რაღაცა დიდ თანხაზე იყო საუბარი, იქ რაღაცა ოფშორებში მე და თქვენ ანგარიშები არ გვაქვს. რაღაც მოცულობებზე იყო საუბარი. აქ იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერი რაოდენობის ოქროს ეხება და თქვენ შეგიძლიათ აწი 18%-ით იაფად იყიდოთ ოქრო და ნაცვლად იმისა, რომ ფულის დაბანდება გინდოდეთ რაღაცა ბინის ყიდვით სადღაც მშენებარეში, შეგიძლიათ ოქროში დააბანდოთ. ხო და რახან იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ადამიანს შეუძლია ამ კანონით უკვე ისარგებლოს და მართლა დადებითი კანონია ამ ხრივ. მე გამორიცხავდი იმას, რომ ეს
მაინც იგივე სპეციფიკის ყოფილიყო როგორც ოფშორების კანონი, რომ სდომოდათ მსგავსი კანონის შემოტანა როგორც ოფშორების იყო და მარტო თავისთვის რაღაცა ბენეფიტის მიღება, მაშინ ჩაწერდნენ მაგალითად რომ არცი რაღაცა 10 გრამზე მეტი ოქრო არის მარტო გათავისუფლებული, ან რაღაცა იმის დაბეჭდილი ზოდი, ან რაღაც ესეთი ფორმა. რახან ასეთი ჩანაწერი არ გვაქვს და ნებისმიერ ოქროს ეხება გარდა სამკაულისა, ხო, ნაკეთობას არ ეხება, ნაკეთობას არ ეხება. ეს არის განსხვავება ჩვენ მიერ ინიციირებულ კანონსა და ქართული ეცნიერების მიერ ამ შემოტანილ კანონს შორის. რახან არ ეხება, რახან სამკაულის გარდა ყველაფერს ეხება, ამიტომ არ გავავლებდი პარალელს ამ კანონსა და ოფშორების კანონის შორის. ხო, ძირითადად ეხება ზოდებს და ეხება საინვესტიციო მონეტებს. ხო, ოღონდ ეს ზოდები შეიძლება 1 გრამიანიც იყოს, 2 გრამიანი ზოდი არ წარმოიდგინოს ვიღაცამ, რომ რაღაცა კილოიანი ზოდია, პატარასაც ზოდი ქვია, თუ ეს საინვესტიციო ოქროა, ასე რომ რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს რომ როგორც ოფშორებით ვიღაცამ იხეირა ასე ამ კანონით ვიღაცა ასევე არ იხეირებს, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ ჩემთვის რახან ყველა ადამიანისთვის რახან თანაბარ მდგომარეობას ჩავდეკით მე თქვენს ბიძინა ივანიშვილიც და ნებისმიერი ადამიანსაც ოქროს ყიდვა უნდა, ამიტომ არ გავავლებდი ამ პარალელს. ანუ ჩავდეკით კი, იმიტომ რომ აი საინვესტიციოს ოქროს განმარტებაში თქვათ სად ჩანს ეგ რომ თქვათ პატარა ოქროს ზოდის შესყიდვა შემიძლია, ან ეს პატარა ოქროს ზოდი კანონი მუშაობს ასე, თუ რაღაცას არ კრძალავს, ის ნებადართულია. ამ ახალ ჩანაწერში გაჩნდა ჩანაწერი, რომ გარდა ნაკეთობებისა, ოქრო საინვესტიციო კი ქვია. ხო. იქ ჩაწერილი საინვესტიციო დიახ. მაგრამ კონკრეტული არა, კანონში კონკრეტული წონა არ წერია, კონკრეტული წონა კანონში არ წერია, კანონში წერია რომ ბოლოს ეწერა კონკრეტული წონაც როგორც მახსოვს. იქნებ თქვენმა პროდიუსერმა გადამოწმოს, იმიტომ რომ დღევანდელი ინფორმაციით მე რაც მქონდა წონა არ წერია. ნებისმიერი ზომის ზოდი შეუძლია ნებისმიერ ადამიანს იყიდოს, 1 გრამი ოქრო ის არ არის რაღაცა შეუძლებელი იყოს მის ყიდვა და ამით იხეიროს. ჩემთვის ეს პოლიტიკურად ჩემთვის და ჩემი გუნდისთვის სანდრო იყო რაქვიაშვილი ამ ჩვენი ინიციატივის ავტორი, როდესაც პარლამენტში ვიყავით, ეს საკითხი არის იდეოლოგიური საკითხიც, იმიტომ რომ იმ რეალობაში, როდესაც მთავრობებს აქვთ ეგრეთ წოდებული ფულის პრინტერი და შეუძლიათ ჰაერიდან დაბეჭდონ ახალი ვალუტები, ჩვენ შემთხვევაში ლარი, სტაბილური და სანდო საინვესტიციო აქტივის არსებობა ოქროს სახით ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, იმის გამო რომ ლარს არ ვენდობით მე და თქვენ, თუ კი რამე ფული ჩაგვივარდა, ვეცდებით რომ ამ ფულით რამ უძრავი ქონება ვიყიდოთ და იქ დავაბანდოთ. იმიტომ რომ ვიცით რომ ლარს თუ ანგარიშზე დადებ ან სეიფში დადებ, ის ლარი უბრალოდ გამოიჭმება, მისი მსყიდველობითი უნარი შემცირდება იმის და მიხედვით თუ რამდენ ახალ ლარიანს დაბეჭდავს ეროვნული ბანკი. ამიტომ ჩვენთვის ძალიან ისეთი დაბეჭდავს, პირდაპირ ვერ დაბეჭდავს. ხო, პრინტერი არ წარმოიდგინოს ვიღაცა, კომპიუტერში ჩაწერს ნოლიანებს და უფრო მეტი ლარი იქნება, პრობლემა არ არის. ხო, ამასობაში ჩვენ გადავამოწმეთ გრამებით მართლა არ არის, სინჯით არის განსაზღვრული 950, ხო, არის ხარისხით და არა ასე რომ ნებისმიერ ადამიანს და ზევით კი. ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ რაოდენობის მასის ოქრო შეუძლია იყიდოს და თვითონც გახდეს რაღაცნაირ საინვესტიციო ჭალებში, რო ვთქვათ, ოქრო შეინახოს ნაცვლად სხვა აქტივებში ფულის დაბანდებისა და ყველაზე ხშირად ადამიანები ბინებში დებენ ფულს და ეს მე რაღაცა გვერდ ეფექტებს იწვევს, ის ბინები უაზრო ძვირდება, როდესაც არ უნდა ძვირდებოდეს, უამრავი ბინა შეუსახლებელია. რაღაც ინსტრუმენტ, საფინანსო ინსტრუმენტის დივერსიფიკაციის შესაძლებლობა შეიძლება. და ყველაზე კარგი ეფექტი რაც შეიძლება ამას მოყვეს არის ის რომ მართლა ოქროს ბირჟა შეიქმნას საქართველოში, იმიტომ რომ აქამდე წარმოიდგინეთ იმისთვის რომ ბირჟა არსებობდეს, მე და თქვენ უნდა შეგვეძლოს თავისუფლად ვივაჭროთ რაღაც აქტივით, იქნება ეს ფინანსური ქაღალდი თუ ამ შემთხვევაში ოქრო. და თუ ზევიდან ამ თითო ვაჭრობაზე გადასახადს მიწესებ, გამოდის რომ მე რო თქვენ მოკიდეთ რაღაც გადასახადი წაიღო სახელმწიფომ ნაწილი, თქვენ რომ მე უკან მე მოვყიდეთ ბირჟის ამბავი ხო ის არის ვიყიდე გავყიდია სულ. უკან რო ვიყიდე კიდე 18% წაიღო, რაც შინაარსს უკარგავდა ოქროს ბირჟის არსებობას. ამას ამბობდა ბიზნესიც ოქროს ეთერში. და ის ფაქტი რომ ჩვენ ახლა შეგვიძლია გადასახადის დამატებითი სულელური გადასახადის გარეშე ვივაჭროთ ერთმანეთში ოქრო, ეგ ცალსახად კარგია და ბირჟის გაჩენასაც შეუწყობს ხელს. არ ვიცი
არ ვიცი მართლა რის გამო გადაწყვეტა ქართულმა ოცნებამ ეხლა შემოიტანა ეს კანონპროექტი, ეს ცვლილება. ჩვენ კანონპროექტს თავის დროზე არც კი მოусმინეს. ალბათ მართლა რაღაც ისეთი მოხდა, რაც ჩვენ არ ვიცით. სანდროს ვერსია გუშინ რაღაცა ეთერში საუბრობდით. სანდროს ვერსია, რომ შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ამ ცნობილ ყადაღებულ 6 მილიარდიან ინვესტიციას, რომელიც არაბებიდან შემოდის, რადგან იქ ძალიან ოქროს კულტურა ძალიან მაღალია, ძალიან კარგი ოქროს ბირჟა აქვს და შეიძლება უბრალოდ ან რჩევასავით, ან მოდი გაგოკეთებინეთ ბირჟა, ან რაღაც ასეთი საუბარი ყოფილიყო. სხვა ლოგიკურ ახსნას, რომ აი ახლა ამ მომენტში რატო გადაწყვიტეს თუნდაც დაჩქარებულად ამ კანონის შემოტანა, ვერ ხვდები. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც არ უნდა იყოს ამის მიზეზი, იმის გამო რომ მეც თქვენც და საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეც ისარგებლეს ამით, რომ შეიძლება ოქროში შეინახოს თავის დანაზოგი, ეს ცალსახად კარგია და ვინც არ უნდა იყოს ამის ირიბი ან შემკვეთი ან ბენეფიტის მიმღები, მივესალმები ამ კანონს, უფრო მეცაც გავაკეთებდი, ნაკეთობებზეც გავავრცელებდი. მაგრამ ამას წარაუშავს. ფარავდით, კი ბატონო. და ასევე მინდა რომ ვკითხოთ მაინც აი საერთაშორისო სანქციებიდან თავის არიდება და ასე შემდეგ და ამ ტიპის აქტივების მოძრაობა, რომელიც დღეს შეზღუდულია ვთქვათ ბევრ რეგულირებასთან დაკავშირებული და ასე შემდეგ. აი ამ კონტექსტში, ასე ვთქვათ, რა ხდება, ანუ შესაძლებლობები გასაგებია, მაგრამ გამოწვევებმაც შეიძლება თუ არა იარსებოს, ვთქვათ, ჩემს და თქვენს შემთხვევაში შეიძლება არა, მაგრამ ვთქვათ დიდი მოცულობით ოქროს შემთხვევაში აი ეს კითხვები, ვთქვათ, იცით რა, ეგ ვარაუდები სოციალურ ქსელებში ჟღერდება და ნამდვილად პირველი რაც შეიძლება ადამიანის თავში მოვიდეს ის რომ ვიღაცა რაღაც საფრთხე იგრძნო ქართულ ოცნებაში და გადაწყვიტა რომ მოდი აი ოქროს ესე გავათავისუფლებ გადასახადებისგან უფრო მეც შემოვიდან დავაგრო ადამიანურად ეგრევე მაგაზე მიგდის გონება მაგრამ კონტექსტს რო შევხედოთ არ ვიცი ბიძინა ივანიშვილი ხარ რა და გემუქრება სანქციები და გადაწყვიტე რომ ოქრო იყიდო და რაღაც შემოიტანო ჯერ ერთი რომ გააკეთებდი ისე როგორც ოფშორების კანონი იყო რაღაც ისეც გააკეთებდი რომ შენი ხეირო და არა ჯემალამ და რაღაც ანიტამ ანიტარაშვილში იყო ეს ერთი მაგრამ მეორეც რომ შევხედოთ ბიძინა ივანიშვილის ალბათ საქართველოს ბიუჯეტს უყურებს როგორც თავისი ჯიბის გაგრძელებას. იქიდანაც ჩვეულებრივად ფული იხარჯება პარტიული გადაწყვეტილებებით, იქ რაღაცა პარტიული სტრუქტურების ასაშენებლად. მოკლედ, თავისი ფულის გაგრძელებასავით უყურებს ქართულ ოცნებას და წარმოიდგინეთ, რა წუხილი ექნებათ იმის რომ კაი, რაღაც ოქრო შემოიტანეს, აქედან რაღაც ნაწილი გადასახადი გადაიხადეს ბიუჯეტში და იმ ბიუჯეტის ფული მე მათივე ჯიბის გაგრძელება. ანუ უყურეთ ბიძინა ივანიშვილი რო იყო ამას პრობლემა დიდად ვერც დავინახავდი ოქროს ყიდვა თუ მომინდებოდა უბრალოდ ვიყიდიდი ოქროს და ნუ ოკეი რაღაც ფული წავიდოდა ბიუჯეტში მაგრამ იმასაც მე მევხარჯავ აი რა პრობლემაა საერთოდ ასე რომ არ მგონია რომ რამე განსაკუთრებული გავლენა ქონოდა საქართველოს საერთაშორისო იმიჯს თუ რაღაც საფრთხეებს ქართული ოცნების მიმართებაში სანქციებს თუ რაღაცებს ამ კანონის მისაღებად უფრო ლოგიკური მაგიტომ გონია ეს რაღაცა არაბების რჩევა რომ აი მოდი ბიჭებო ხო არ გინდათ ოქროს ბიჟა გავაკეთოთ და მოდი უცებ გავაკეთოთ რაც იდეა მოეწონათ ხო თუმცა აი ამ მოხერხებად ხო რა მოხერხებად ლოგიკურად ახსნა კი გასაგებია თქვენი აზრი გასაგებია თუმცა აი ოფშორების შესახებ კანონის დროს თქვათ რა უშლიდა ბიძინა ივანიშვილს ხელს რომ თქვათ კონკრეტულად თქვათ არ მიიღო თუ ჩავთვლით რომ ესე ვთქვათ სწორი ლოგიკური კითხვა და მაგ კითხვაზე პასუხი შეგვიძლია გავცეთ ასე თუ ამ ოფშორების კანონის ერთადერთი ბენეფიტორი არ იყო ბიძინა ივანიშვილი და ეს იყო ვიღაც ხვებიც მაშინ ლოგიკა გამართული ხდება რომ ვიღაცამ უთხრა რომ აუ გეხოცები რა ფული გამომატანინე გამათეთრებინე აქ რაღაცა შემატანინე ესე რომ რაღაცა ააშენ რაღაც ნაწილი ლევად იქ უფრო დიდი რისკი იყო თუ ბიძინა ივანიშვილი თავისთვის გააკეთებდა მაშინ თქვენ ლოგიკა სწორია და მაშინ რაღაცა ირღვევა ლოგიკა იმის რომ იქ თუ სხვანაირად მოიქცა აქ ესე რატომ მოიქცა მაგრამ თუ ჩავთვლით რომ ოფშორების კანონი მარტო მას არ ეხებოდა არამედ ეხებოდა რაღაცა შეიძლება
რუსეთიდან რაღაც რესურსების მოძრაობა ყოფილიყო, ან რაღაც სხვა ასეთი, მაშინ ჩემთვის ლოგიკური ხდება, რომ იქ თავისიანებს ან ვისაც შეუთანხმდა, იმას შეუქმნა სასათბურე პირობები. და აქ ყველას შეგვიქმნა. ეს მაძლევს ამ განსხვავებული ლოგიკის დანახვის საშუალებას, რომ აქ საქართველოს ყველა მოქალაქე უფრო უკეთეს სიტუაციაშია, პატარაზე, მაგრამ უკეთეს სიტუაციაშია და იქ რაღაცა თავისიანებისთვის შექმნა რაღაცა სასათბურე პირობები. და სულ ბოლოს ანუ ეს ჰაბობის ამბიცია, რომელიც ხან პოლიტიკოსებს უჩნდება და ხან შეიძლება ქვეყანასაც რაღაც ნაწილში, მაგრამ აი ოქროს ჰაბი, ხო, ანუ ისევ თქვათ აი ჰაბით არის ესეც არის თუ არა შესაძლებელი, ან თუ გავითვალისწინებთ, თქვათ, აი რაზეც ბიზნესი საუბრობდა, რომ თქვათ მეტნაკლებად სტაბილური ეკონომიკური გარემო დღეს მიზეზებს რომ არ ჩაუღრმავდეთ როგორ, მაგრამ ფაქტი არის, რომ ეს ხდება ახლა და თქვათ ეს გეოპოლიტიკური მდებარეობაც, რომელიც აქვს ამ ქვეყანას. ტექნიკურად შეიძლება ეს კანონი ყოფილიყო საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ მეზობლებს ჩვენ გავლით ევაჭრათ მეტად ოქროთი, მაგრამ იმისთვის რომ ეს სფერო საერთაშორისო დონეზე კარგად აყვავდეს ჩვენთან და რაც მართლა ჰაბი გავხდეთ ეს ყვადაღებული ხშირად ნახსენები, ამისთვის რაღაცა სხვა ინსტრუმენტები და ინსტიტუციებიც არის ხოლმე საჭირო. იქნება ეს სასამართლოს მიმართულებაში, კანონის უზენაესობის, პროგნოზირებადობის ქვეყნის. ეხლა რა სიტუაციაში ცხოვრობთ, რომ დილით გაიღვიძებენ, რაღაც არ მოეწონათ ქუჩაში დაინახავენ, უცებ იმისთვის კანონს იღებენ. არა ზოგადად ქვეყანაში როგორი წესრიგი გვინდა იმისთვის კანონი, არამედ რაღაცა კი, რეაქციულად იღებენ კანონებს. ასე რომ ეს ძალიან ცუდ სიგნალებს უშვებს მათ შორის საერთაშორისო აქტორების მიმართ. ადამიანები ხვდებიან, რომ ის თუ საქართველოში რა სიტუაცია იქნება, დამოკიდებული იქნება ბიძინა ივანიშვილის ხასიათზე და დილით როგორ განწყობაზე გაიღვიძებს. ხო და ეს არის ჩვენი ყველაზე მეტად შემოფერხებელი იმისთვის, რომ პატარა ეკონომიკა ვართ და სწრაფად გავხდეთ დიდი ეკონომიკა. ეკონომიკური ზრდა შეიძლება შთამბეჭდავად გამოიყურებოდეს, მაგრამ უნდა ხვდებოდეთ, რამდენად პატარა ეკონომიკიდან ვიწყებთ და მაგსეთი პატარა ეკონომიკებისთვის ასეთ ნახტომი თან იმის გათვალისწინებთ, რომ რუსეთისთვის სავაჭრო კორიდორი ვითვართ ამ ომის გამო გადაქცეული. ხო, თავად შეგვაფერხებს არის ჩვენი სწორედ ეს ცენტრალიზებული პოლიტიკური სისტემა, სადაც კანონები მიიღება ერთი ადამიანის ან ადამიანების ჯგუფების პირადი გადაწყვეტილებით და არა დიდი კონსენსუსის ან საუბრის და დებატების შედეგად, დებატების იმაზე თუ რა უნდა მართლა საზოგადოებას, რა არის საზოგადოებრივი შეკვეთა და ამ დებატებში რა არის სწორი გზა ამის გამორკვევის ნაცვლად. უღრმესი მადლობა. ჰერმან საბოს უსმენდით პირდაპირ ეთერში.